이제 뭐야, 조금 스트리면 기다려지고. 우리 형수도 이상한 아바라 걸 하였어. 여기 참 배부르지. 여기가 좁을 비가 굳이. 비록 아슬아비 쇼블에 비록 걸 하였어. 이미로 막 샌데바. 액션이 알아. 아이 집으로 가 먹으래. 완전 신들이 살지 말려면 꽉 앞에 아무 떨어지는 빨간색이 있다. Negroli, sulguli.
Skift svinetärer. Aski 11. Ja, det har blivit jag så mycket på början. Va? Ja, det har blivit en lägga matta där de är på det. Det har blivit jag Oh yeah, hell yeah. Skulle jag gå till tid eller med vad jag gör? Jag kan inte samla. I mitt avgång kan jag då allt andra än chansen att få stilla så här första. Min där rutin är skickad då vi det. Att stilla så skulle det bli att vi. Tore, tavi si tiziena un po' la fresca che te va su e nivra, stresca non lo faccio. Ma bravo, spizzi che svazzo le acqua al ciò e vas. Au, au, cincio. Ma starste. No, non è che ti caro, c'è in gaghi quella cosa che ci muovo. Ma non è che ti caro, non è che ti caro. Ah. Come un fratello, la caglia. Ora mi darò il medicit e so che mi vicerete molto sciavi ecco il sivat sivat cortat gemriella della mazat siva e se e cazzavita ბავშვები ჯერ არ წასულან, არის 8:57 წუთი. შევიპი აღვიკაზმე. Ისე კარგად წვიმდაღა მე. ისე კარგად წვიმდა. ხა მინდა მოჯერჯერობით მხოლოდ ყავა და როგორი ყავა მინდა მომაქსეში ვარ. მინდა შაქრიანი ყავა. ხსნადი ყავა მინდა შაქრი. აი მინა ეგ მინდა. ჩემი თავი მეუბნება რომ აი ეგ უნდა და მორჩა. ეგ დღეს არ აწონი ვარ. ყოველ დღე ვიწონები ხოლმე, მაგრამ არ ვიწონები ხოლმე ყოველ დღე პიემსის დროს, იმიტომ რომ ტრაზი არ აქვს. ჩვენ ამ დროს ყოველთვის ვთქვენ საჩვენებს და რა დავამაგ? ამ ჯიქის დავდელებს. კოფი. ვიღაცას ყავა დავუდებია, ვიღაცას ხლოპი მოვჭამია. და ასე შემდეგ. დღეს დაგახვედრებთ ფუნჩოზას ქათმის ფილეთი. ოღონდ ჭიქა გარეცხილებში ცოტა სრულად გასარეცხია.
ჩაისი. ხოიცდე. ნამდვილი ჩაი ეგრე ვერ ვარ. აი დღეს შემოსაცმელიო წაიღოთ, მე მგონი ნამდვილად არ დაგცხებათ. კარგი, ძგოში ნასაცები. შვიდი. 7 გრამი შაქარი. ოხ, როგორ მინდა ეხლა ეს ვერ წარმოიდგენთ. 7 გრამი შაქარი. 7 გრამი შაქარი. ამბობს ვიწერ და ჩავიწერ. შაქარი 7 გრამი. სულ მეუბნებოდნე. არ გეზარება, მაგას ვერაფრით ვერ გავაკეთებდი. და ბლა ბლა ბლა. სადა გაყენოთ, სანამ ამასწავლის. ვერ გაყენებთ, ვერ აი ესე იყო. და არ მიზარება, აი რამდენჯერ ვთქვიდი კიდევ მეორე. მოიცა. ხოდა მოკლედ აი ეს მაგას ვიძახი და კიდევ ვიტყვი, რომ ესე იგი არ მიზარება თვლა, იმიტომ რომ ყოველ დღე, როცა ითვლი, ყოველ დღე ხედავ შედეგს, ყოველ დღე ხედავ როგორ იკლებ, იცვლები. მე იქიდან გამომდინარე, რომ სწრაფი არ არის კლება, ანუ ცხიმი მიდის და ცხიმი რომ მიდის, ადვილად არ ვრუნდება უკან და თან სუსხანაირად გეტყობა ასე დაკლებული. ანუ აი სუსხანაირად გეტყობა. შესაბამისად კიდევ ხო ჩავწერო დღევანდელი შაქარი 7 გრამი. ანუ კიდე ის მომენტი აქვს, რომ ესე იგი, ერთი დღე დიეტაზე არ ყოფილა. ერთი დღე არაფერი არ დამიკლია, რაც მინდოდა. ერთი დღე მშიერი არ ყოფილა. ანუ ყველაფერს ჭამ, გარდა იმისა, რომ დანაყრებული ვარ, გემრიელად ვჭამ. ყველაფერს ჭამ, რაც მინდა. ანუ, რა ვიცი, შეიძლება იყოს ამაზე კარგი, თან ვიკლებ. ანუ შაურმებს ვჭამ და ვიკლებ. დეფიციტი არის? ჩვენი მეცნიერების მედიცინის აი დღეს მაგაზე იქი ჩერ არაფერია. და ძალიან მაგარია, მე ძალიან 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 კმაყოფილი ვარ. და არ მომბეზდება არასდროს. ანუ თუ დაიღლები, იღლები ფსიქოლოგიურად, მაგრამ როცა დაიღლები, დაიშვენებ გასვლად გეჩქარება. რაღაცა დრო იქნება 1 დღე, 10 დღე, 20 დღე. მე რა არ დაითვლი. შეჭამ, შენს ორგანიზმს მოусმენ. კიდე ცოტა პლუსი გიჩვენოს, ან შეინარჩუნო და კლება იყოს. მე რა დაისვენებ და მე ისო გაგზავნ, აი შად გეჩქარება. ტონა უკან არასოდეს დაგიბრუნდება. აი ესე ზღვასავით რა, შიმშილობაზე და არასწორ კლებაზე როგორც უბრუნდებათ, ან რაღაცა დიდაკასავებს და კიდე პლუს რომც მოიმატო, ცხოვრებაში რა ვიცი 1000 რამე ხდება და მაგალითად ორსულობა, ანუ ორსულობის დროს გინდი თუ არ გინდა იმატებ, ხო? და მე მაგალითად არ ვარ იმ ადამიანების კატეგორიაში, ვინც თავში დაიყვა. აი ვგიჟდებოდი ხოლმე ხალხო, რომ წერდნენ, რომ აი სამშობიაროში დავტოვე 10 კილო. მე სამშობიაროში ყოველ ჯერზე ვტოვდი ხოლმე 4 კილოს, ანუ ბავშვიან ჩემი ყველაფრიანად 4 კილო მორჩა. ანუ და თავისით მეც არ ვიკლები თავისით, ანუ ვიკლები ძალის ხმებით ყოველთვის. ხო და
ანუ ორსულობა არის ფაქტორი, რომელთაც იმატება ადამიანი და ეგრე კაი ფაქტორია. ცუდი ფაქტორებიც არსებობს ღმერთმა ყველა სხვა შორის, მაგრამ თუ იმატებ და ხდება ცხოვრებაში რაღაცა, ეგეთი ყოველთვის გაქვს შანხელსაწყო, რომელთაც შეწოს დაუბრუნდები და ეს ისეთი კარგია, რა ვიცი. საოცრება просто. აქვე მინდა ახლა შევეხო ერთ კომენტარს, ერთმა ადამიანმა დამიწერა რამდენიმე დღის წინ, 2 დღის წინ. ანუ ძალიან მომწონს შენი ვიდეოები, 2 წელია ვუყურებო, მაგრამო ანუ რა ვქნა თუ იმათო, ვისაც ეს წონი კლება არ გაინტერესებსო. გამოდისო, რომ მარტო ვისაც წონის კლება ინტერესებს, იმათვის არისო. აი ძალიან კიდე ერთი ადამიანი მიწერდა რაღაც პერიოდის უკან, რომ ისაო სულ ახვევო ვიდეოს და ვეღარ ვერთობიო. ხო და ანუ როგორი რაღაც არიცით, მე არ მაქვს გასართობი კონტენტი. მე ვიღებ ჩემ ცხოვრებას და ცხოვრებაში ხო იცით როგორ არის? ხან მიეწყობა, რომ ბევრი რაღაცა ხდება და ძალიან საინტერესო არის. ხან მიეწყობა, რომ ყველაფერი ძალიან კარგად არის, არის სიმშვიდე და უბრალოდ ადამიანი ისვენებ, ხო? შეიძლება ხა ეს მაყურებლისთვის მოსაწყენი იყოს, ხო? მაგრამ აქ ყოველთვის არის, რაც არიცვლება ერთი და ეს არის მთავარი პერსონაჟი. ანუ ეს ხო არ არის ფილმი, სერიალი, რომელიც გამოდის ყოველ წელიწადში ერთხელ 20 სერია ან 10, რომელზეც მუშაობს ასამდე ადამიანი, ათეულობით ადამიანი. აქ ვარ მხოლოდ მე და აქ არის ჩემი ნამდვილი ცხოვრება. ჩემ ნამდვილ ცხოვრებაში რაც ახლა ხდება, მე იმას ვიღებ. ეხლა ამოძრავდა და ყველაფერი ამოძრავდა, იმიტომ რომ რატო სექტემბერი დაიწყო, იქ საყიდლებია, იქ რა ვიცი 1000 რამე არის, ხო? და ხადე რომ ამოძრავდა. ამის წინ ძალიან წყნარი პერიოდი იყო, დასვენების პერიოდი იყო, ძალიან სასიამოვნო პერიოდი იყო, ხო? ნუ ცუდი ამბების გარდა და ცუდ ამბებზე, ხა როცა ცუდი ამბავი ხდება, კამერით რა ვიცი, ვერ იყვენ ადამიანს. სხვა მისად რა ვიცი, აბა ანუ გაჩნია რა დონის ცუდი ამბავი ხდება. თუ ძალიან ცუდი ამბავი ხდება, მაშინ ვერ იყვენ კამერით, თორე ის როგორ ვერ იყვენ. და თან ისიც გაჩნია, ვის თავს ხდება, ხო? თუ უშუალოდ შენ თავს ხდება, კიდე სხვა არის. ანუ მოკლედ. და იგივე წონაში კლება. ამ ეტაპზე ჩემ ცხოვრებაში ეს ხდება. და მე ამას, ანუ ეს ხდება, მე ამას ვაკეთებ. ეს არის ჩემი განვითარების ერთ-ერთი წახნაგი, ხო? ანუ მე ვითარდები, მე წინ მივდივარ. მე ჩემს უდიდეს ცოდნას, რომელიც შეიძლება შენ არ გაინტერესებს, უზიარებ ადამიანებს უფასოდ, რომელიც არის ძალიან ძვირფასი ცოდნა რეალურად. წლების აი მარგალიტივით შეგროვებული და ანუ ბევრი ადამიანი ამას იყენებს და იყენებს წარმატებით. ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაიკლო ჩემი რჩევებით და ჩემი გამოცდილების გაზიარებით. შესაბამისად, როცა ახლა ეს ხდება ჩემ ცხოვრებაში, მაგალითად, როცა ვიყავი ორსულადევაზე, ხო? ლაპარაკი შეიძლება არ იყო ვიღაცა ორსულად და სულაც არ გეკმაოდა ბავშვის გაჩენას, მაგრამ ცხადია, რომ ჩემი საუბრები და ფიქრები იყო ორსულობაზე, იმიტომ რომ მე ვიყავი ორსულად, ხო? ახლა შეიძლება ვიღაცას ვიშეთ ბავშვი არ ყავს, არ აინტერესებს ის სკოლის საყიდლები და ამბები, მაგრამ ანუ ეს ჩემს ცხოვრებაში ხდება. ანუ ეს არის ჩემი ცხოვრება, რომელიც ხდება და მე თქვენ გაჩემთ ჩემს ცხოვრებას, რომელიც ჩემ თავს ხდება. კი არ გაჩვენებ და გიზიარებ, გიყობთ და ანუ პატივს მოგაგებთ, რომ ჩემი ცხოვრება თქვენ სიცხოვროთ. ანუ ეს ძალიან ძვირფასი რაღაცა არის. ადამიანებს უმეტესობა სხვა ადამიანებს არ უშვებენ თავის ცხოვრებაში. ოჯახის წევრებსაც კი ხალხო, ანუ იმდენად შეკეტილია ხალხი ოჯახის წევრებსაც კი, არა თუ სულად უცნობ ადამიანებს, ხო? და ეხლა იმაზე პრეტენზიის გამოთქმა, რომ არ მოგწონს, ხო? გადაახვიე ეგ თუ არ მოგწონს, თანაც ანუ ეგ როცა ადამიანმა დაწერა, მე იმ დღეს დილას ვისაუბრე წონაში კლებაზე და შემდეგ იმავე დღეს კიდე ორი ვიდეო მედო, სადაც ვთავი ყველაფერი წონაში კლებაზე. ანუ იყო საყიდლები, წავედით, ვიყიდეთ, გავემზადე, რა ვიცი, 1000 რაღაცა იყო, მაგრამ ადამიანს მარტო ის დაინახა და ის არ მოეწონა, ხო? რაღაცა დაატრიგერა, ხო? რაღაცა არ მოეწონა, მაგრამ
ანუ ეს ჩემი ცხო, ანუ ეს უნდა გავიგოთ, დავაფასოთ, რომ თუ არ მოგწონს, შეგვიძლია არ მოგწონდეს და შეგვიძლია მივიღოთ ზომები, ხო? მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მე პირადად როგორც მაყურებელი არხებზე, კიდაც YouTube-ზე, კიდაც TikTok-ზე მივთივარ არა ამ ფებისთვის, არამედ ადამიანისთვის. და თუ თქვენ აქ ჩემთვის მოდიხართ, ჩემი ჭირი და ხიმი, წონაში კლება და ორსულობა, დედობა, მშობლობა, საღმარო დამკბინა ის შიში და ყველაფერი, ან თქვენ კიდე მემდებთ პატივს და ჩემთან ერთად, ანუ განიცდით ამ ყველაფერს, ხო? შესაბამისად, ეს არის რაღაც ძალიან ძვირფასი ღრმა ურთიერთობა, რომელიც არ დგას მხოლოდ გართობაზე და ვისთვისაც ჩემი არხი მარტო გართობაზე დგას, ხო? ის ადამიანები მიდიან, აძრე თუ ქვია და იმიტომ რომ მე მათ ვერ ვთავაზობ შესაბამის გასართობ კონტენტს, იმიტომ რომ ეგ მიზანი მე არ მაქვს. ეს მინდოდა რომ მე თქვა კიდევ გამახსენა და წავედი ხა ამ ყველას ავლევ რაღაცებს. ვუყურებ აქცივა უკვე. წუხელ წვიმის ქვეშ დავიძინე, წვიმის ხმის ქვეშ და ძალიან ბედნიერი ვიყავი და ამას რო დავლევ, მე მინდა რომ ვისაუბრო ჩემი გუშინ გამომცხარი ნამცხრით. დავუშვათ გაჩვენებთ როგორია. დავუშვათ ერთად ჭამთ შარლოტკაცი. ძალიან საღი შარლოტკაცი შაქრის გარეშე. თლიან საქს 350 კალორია, ლაპირებ ნახევრის ჭამას არაშენ. შარლოტკა. ნახოთ აბა ხა რამდენი გრამია? 350 კალორია, აი ამას თლიან. აი სველია, იმიტომ რომ ბევრი ვაშლია და მე მიყვარს ესეთი. ოღონდ 51 გრამი. და აქვს 350 კალორი. თავჭერთ ზუსტად შუაზე. ეს რეალია. მაშინ სტანდარტული უგემრიელესი არის ჭრილში. მდილო მშვიდობისა. ეს არის ჩემი მოგზადებული შარლოტკა. ჩავდი აქვს არაჟანი. მე ძალიან მიყვარს ეს. უგემრიელესია. სტევიათია. ჩემთვის ეს სიტკბო რაც ამას აქვს არის იდეალური. ერთი კვერცხი 57 გრამი მაწონი იყო. ერთი დიდი ვაშლი 2 გრამი ჩია, 2 გრამი ქოქოსი. დარიჩინი. 4 გრამი კარაქი. ოსტა 11 გრამი შუია. ერთი ამ ყალიბდა. ჯამში სულ 350 კალორია იყო. ერთი ზუგში ყოვზის სტევია. ზღაპარია პროსტო. ეს პროსტო მართლა. არ ვიცი, მე ძალიან მიყვარს ეს გემო. საერთოდ მე შური ის ნამცხრების გემო ძალიან მიყვარს, ისედაც. ჩოლებრივ კეთს რო ვაკეთებდი ხოლმე. იქაც კი ვამატებდი ხოლმე შვიას იმდან მომწონს ეს შვრის გემო. ნამ ხარ.